გამარჯობა, მე ნინო გაზდელიანი ვარ, პირდაპირ ეთერშია მთავარი 12-ზე. შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ინსპექტორის მიერ სასტიკად ნაცემი რევაზ მიხანაშვილი გარდაიცვალა ის რამდენიმე დღის განმავლობაში რეანიმაციულ განყოფილებაში მძიმე მდგომარეობაში იმყოფებოდა. შემთხვევა სოფელ ატენში 31 ივლისს მოხდა. ოჯახის ახლობლების ინფორმაციით ინციდენტში რამდენიმე პირი მონაწილეობდა, მათ შორის იყო სპეცრაზმელი დემეტრე რევაზაშვილი. მოგვიანებით საქმეში კიდევ ერთი ბრალდებული გამოიკვეთა, მათ ჯანმრთელობის ჯგუფურად განზრახ მძიმე სიცოცხლისათვის სახიფათო დაზიანების მუხლით წარედგინათ ბრალი. ირაკლი ბახტაძე არკვევს დეტალებს, ახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ირაკლი, რამდენად არის შესაძლებელი ბრალი გადაკვალიფიცირდეს? თავდაპირველად მომხდარ ფაქტზე საქართველოს პროკურატურამ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლით დაიწყო, რაც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს, თუმცა სავარაუდოდ ბრალდების მხარე უახლოეს საათებში გადააკვალიფიცირებს მუხს, რადგან განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ინსპექტორის დიმიტრი რევაზაშვილის მიერ ჩადენილი ქმედების შემდგომ 51 წლის მამაკაცი რევაზ მიხანაშვილი გუშინ კლინიკაში გარდაიცვალა. ის 31 ივლისს შეიყვანეს გორის ჰოსპიტალში მრავლობითი დაზიანებებით. პირველივე წუთიდან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო კრიტიკულად მძიმე და როგორც ჩანს მედიკოსებმა გუშინ უკვე მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების შემდგომ მისი გადარჩენა სამწუხაროდ ვერ მოახერხეს. როგორც ადგილობრივები თავდაპირველად ჩვენთან საუბარში ყვებოდნენ, 31 ივლისს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი რამდენიმე პირთან ერთად იმყოფებოდა გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ატენში და მიხანაშვილს ისინი სასტიკად გაუსწორდნენ. მას მრავლობითი დაზიანებები ჰქონდა სხეულის სხვადასხვა არეში, განსაკუთრებით მძიმე დაზიანებები ჰქონდა მას თავის არეში და სწორედ მიყენებული დაზიანებების შედეგად 51 წლის მამაკაცი გუშინ გარდაიცვალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი მალევე დააკავეს, თუმცა ადგილობრივები ამბობდნენ, რომ ამ დაპირისპირებაში რამდენიმე პირი იღებდა მონაწილეობას. ერთ-ერთი პირი არის იოსებ ბარჯანაძე, რომლის კვალზეც ამ დრომდე ვერ გავიდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და ძალოვანი სტრუქტურა კიდევ ერთ პირს, რომელიც ამ თავდასხმაში იღებდა მონაწილეობას ამ დრომდე ეძებს. სახსანიშნავია ის გარემოება, რომ განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი ამ დრომდე იყენებს დუმილის უფლებას. თავდაპირველად უფლებადამცველი ამბობდა, რომ ის ამ დაპირისპირებაში არ იღებდა მონაწილეობას, მეტიც ის ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი ცდილობდა რევაზ მიხანაშვილის გადარჩენას და სწორედ ამ კონფლიქტში ამიტომაც მჩაერია განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი. სავარაუდოდ პროკურატურა უახლოეს საათებში გავრცელებს განცხადებას მუხლის გადაკვალიფიცირებასთან დაკავშირებით და შესაბამისად ინსპექტორს, რომელსაც სხეულის განზრახ მძიმე დაზიანებას ედავება ამ დრომდე ძალოვანი სტრუქტურა, მას მუხს დაუმძიმებენ. კი, გარდაიცვალა შულება, გარდაცვლილი არ იყო მაშინაც რა, ცოცხალი იყო, ტვინი მკვდარი ჰქონდა და როგორ შეიძლება იმას ცოცხალი ეწოდოს, გარდაცვლილი არ იყო, არა იყო. უმკაცრესად უნდა დაისაჩუ, უმკაცრესად, ვინც ეს ახალგაზრდა ბიჭი დაღუპა ჯანმონით სავსე სიცოცხლით. უმკაცრესად მაგასთვის საჭირია რვა სამუდამო უნდა იყოს სამუდამო რის გულისთვის. რატო ვისაც უშავებ და აქ იყო და ფაქისტი ჩხუბი არავის არ გაუგიარ, თუ რომელი ეს კითხეთ, თუ ვისთან მე უჩხუბი. თბილისში გადაასვენოს, ვერ მეტი არაფერი ვიცი, ვიკითხე და ეგეც. ის მეორე ვერ დააკავეს თქვენი საფლელი იოსებ ბარჯაძე? არაფერი ვიცი, მაგის შესახებ არაფერი ვიცი. რევაზ მიხანაშვილის 51 წლის მამაკაცის ცხედარს სავარაუდოდ უახლოეს საათებში გადაასვენებენ საცხოვრებელ სახლში. მისი ცხედარი ახლა ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროშია გადასვენებული. როგორც გითხარით, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლის მიერ სასტიკად ნაცემი 51 წლის მამაკაცი გუშინ გვიან ღამით კლინიკაში გარდაიცვალა. ბადლო, პირდაპირ ეთერში ირაკლი ბახტაძე საუბრობდა. თავდასხმა პოლიტიკურ ოპონენტზე სამტრედიაში კოალიცია ცვლილებისთვის ერთ-ერთ ლიდერს ნიკა მელიას ერთ-ერთი ადგილობრივი ფიზიკურად გაუსწორდა. ინციდენტი მაშინ მოხდა, როცა იგი ჟურნალისტებს ინტერვიუს აძლევდა. ხელისუფლების ოპონენტები მოხდარს არჩევნებს უკავშირებენ, მათ შეფასებით ეს არის შეშინებული ოცნების სახე.
Нина Мачабели გაგვაცნობს ახლა შეფასებებს. Нина გისმენთ. Коалиция სრულებისთვის ლიდერები განცხადებაში და ასევე თავად ნიკა მელია, რომელსაც გუშინ სამტრედიაში ოფისის გახსნის შემდეგ თავს დაესხნენ, თვლიან რომ ეს ლაჩრულად მიპარვით. თავდასხმები სწორედ ორგანიზებულია მართველი პარტიის მიერ, რადგან ქართულმა ოცნებამ და ბიძინა ივანიშვილმა ოლიგარქმა ზუსტად იციან, რომ საპარლამენტო არჩევნები 2024 წლის 26 ოქტომბერს წაღებული აქვს და გარდა ამ ძალადობრივი მექანიზმებისა სხვამათ არაფერი აღარ დარჩენიათ. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ოპოზიციაში კოალიცია სრულებისთვის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ 26 ოქტომბერს ქართველი ხალხი იტყვის თავის სათქმელს და ქართულ ოცნებას ასეთი ძალადობრივი მეთოდებით სახლში გაუშვებენ. Там миллионы режимов из санкциелия, ყველა миллионы режимы ისევა ასე და ივანიშვილის რეჟიმი არ არის განსხვავებული ამ ხრივ. Трагедия ის არის, რომ ყველა ხელისუფლება, ხელისუფლების დაკარგვის მოლოდინში ასე იქცეოდა უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში. თუმცა წელს 26 ოქტომბერს დასრულდება არამხოლოდ ქართული ოცნება, დასრულდება ყველა ის პოლიტიკური მანკიერი პრაქტიკა, რომელსაც უარსებია ამ ქვეყანაში უკანასკნელი 30 წლის განმავლობაში და გამოიმარჯვებს კოალიცია და ჩამოყალიბდება ახალი პოლიტიკური კულტურა. ვიქნებით ყველგან, ვიქნებით სიმართლით, ვიქნებით მორალური უპირატესობით და ვიქნებით სიმრავლით. შეუძლებელია ეს ქვეყანა ივანიშვილმა გადააქციოს პროვინციალურ ფეოდალიზმად. შეუძლებელია ამ ქვეყანაში ხალხის ნება არაისახოს 26 ოქტომბერს არჩევნების შედეგებში. ფაქტობრივად წელს საპარლამენტო არჩევნები არის, რეფერენდუმი საქართველოს მოსახლეობამ უნდა გააკეთოს არჩევანი სურს მათ. დასავლეთი განვითარება და წინსვლა ქვეყნის თუ რუსულ ჭაობში დაბრუნება, შესაბამისად თუ ვიმსჯელებთ იმით, რა განწყობებია ქვეყანაში, რომ მოსახლეობის აბსოლუტურ უმრავლესობას უნდა განვითარება, ევროკავშირის ოჯახში ყოფნა, არის ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ ეს რეფერენდუმი სწორედ იტყვის თავის სათქმელს და საქართველოს მოსახლეობას მოუწოდებენ მივიდნენ არჩევნებში, რადგან ყველა ხმა არის მნიშვნელოვანი. ამ კონკრეტულ შემთხვევას კი რაც ეხება ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების თქმით, დროულად უნდა იწყებოდეს ასეთ შემთხვევებზე გამოძიება და ეს არ უნდა იყოს ფორმალური, რადგან ხშირ შემთხვევაში ასეთი მიპარვით და ლაჩრული თავდასხმები ხელისუფლების ოპონენტებზე სწორედ ხელისუფლების ორგანიზებულია. ლების განმავლობაში ქართული ოცნება იყენებს ვითომ ნეიტრალურ ჩვეულებრივ მოქალაქეებს იმისთვის, რომ საზოგადოებაში გააჩინოს განცდა, რომ ოპოზიციის წარმომადგენლების მიმართ არსებობს გარკვეული ნეგატიური განწყობები. სინამდვილეში ესეთი განწყობები, რომელიც შესაძლოა ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდოს საზოგადოების მხრიდან ოპოზიციასთან, ფაქტიურად არ არსებობს. ვის მიმართაც არსებობს უარყოფითი განწყობები საზოგადოებაში მასშტაბურად, ეს არის ქართული ოცნება, რომელიც ძალიან ესე თქვათ ნაბიჯ-ნაბიჯ ანადგურებს საქართველოს შესაძლებლობებს, პერსპექტივას და საზოგადოებას უკლავ შესაძლებლობას კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდეს ევროკავშირს და კიდევ უფრო მეტი კეთილდღეობა იყოს ჩვენ ქვეყანაში. ვიმედოვნებთ, რომ მსგავს შემთხვევებზე სამართალდამცავი ორგანოები რეაგირებას მოახდენენ და დროულ გამოძიებას დაიწყებენ. ჩვენ ყოველთვის მოუწოდებთ ასეთ ორგანოებს, რომ პირიქით ყურადღება მიაქციონ ასეთ შემთხვევებს, ვინაიდან სწორედ ეხლა მოხდება იმის უფრო მეტად გახშირება ესეთი ფაქტების და დავინახავთ რომ ეს ყველაზე მეტად შეუშლის ხელს სამომრჩევლის მისვლას უბნებზე, ეს ყველაზე მეტად შეუშლის ხელს სამართლიან და თავისუფალი არჩევნების ჩატარებას. სახელმწიფო პრაქტიკულად არასრულებს არც მოვალეობებს, რომელიც აუცილებლია კავშირ წევრსათვის და არც მის იმ გარემოს, რომელიც აუცილებელია ქვეყანაში იყოს ნორმალური არჩევნების ჩასატარებლად. თუმცა არ უნდა დაგვაიწყოს, რომ ეს დაკვეთარი საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის და სახელმწიფოება უნდა გაითვალისწინოს. ნებისმიერი თქვა ძალადობის სცენა იქნება წახალისებ და ასე შემდეგ, ეს პირიქით აუარესებს ქვეყნისთვის ზიანს მომტანი, რაზეც პირდაპირ პასუხისმგებლობა რა თქმა უნდა მართლმადიდებლებს აქვს, იმდენ მოსახლეობას სულს ევროკავშირის წევრება. პარტია ახალის თანადამფუძნებელს სამტრედიაში მას შემდეგ დაესხნენ თავს მიპარვით, როდესაც კოალიცია სრულებისთვის წევრები შეხვდნენ მოსახლეობას, მოისმინეს მათი პრობლემები და გააცნეს კოალიციის წევრებმა გეგმა, თუ როგორ უნდა განვითარდეს არჩევნების შემდეგ ხელისუფლება. მოუწოდებენ ოპოზიციის წევრები, ლიდერები, რომ იყოს საპარლამენტო არჩევნებზე მოსახლეობის მაღალი აქტივობა, იქიდან გამომდინარე, რომ თითეული ხმა საპოლიციო და ასეთი მანკიერი რეჟიმების მნიშვნელოვანი რეჟიმების დასრულებისთვის მნიშვნელოვანია.
მადლობა პირდაპირ ეთერში ნინა მაჩაბელი საუბრობდა. საქართველოს ხელისუფლება ამერიკელი კონგრესმენების უმკაცრესი გზავნილების ადრესატი. სენატორმა ჯინ შახინმა და კონგრესმენმა მაიკ ტერნერმა ყველა იმ პრობლემაზე ისაუბრეს, რასაც ქართულ-ამერიკულ ურთიერთობებში ხედავენ და მის მიზეზებზეც გაამახვილეს ყურადღება. ორპარტიული და ორპალატიანი დელეგაციის წევრებმა მართველი გუნდის სიცრუის ტირაჟირებაშიც დაადანაშაულეს და ქართულ ოცნებას პირდაპირ უთხრეს, რომ შეერთებული შტატები საქართველოში გადატრიალების მოწყობით არ არის დაინტერესებული. ამერიკელმა კანონმდებლებმა არჩევნებზეც ისაუბრეს. მათი თქმით, აშფოთებთ ეს არჩევნები და ამიტომ საერთაშორისო დამკვირვებლების ჩართულობის მნიშვნელობაზე საუბრობენ. სწორედ არჩევნებია ის მთავარი მიზეზი, რის გამოც ისინი სპეციალურად ჩამოვიდნენ საქართველოში. ამერიკას სურს საქართველოსთან ურთიერთობების გაგრძელება, მაგრამ პრემიერ-მინისტრი არ არის დაინტერესებული, თქვა სენატორმა ჯინ შახინმა პრემიერთან შეხვედრის შემდეგ საქართველოში ვიზიტის მედიასთან შეჯამების დროს. ოპოზიციას ეს შეფასებები არ გაკვირვებია, რას პასუხობენ ამერიკელ კონგრესმენებს მართველ გუნდში. ნატალი ჯახუტაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს. ნატალი, ჩვენ გუშინ მოვისმინეთ ასევე, რომ ბიძინა ივანიშვილთან სურდათ შეხვედრა კონგრესმენებს, თუმცა ის არ შეხვდა და არც მიზეზები განუმარტავთ. დღეს თუ გააკეთებს რაიმე განმარტებები მართველი გუნდის წევრებმა? საქართველოს პრემიერ-მინისტრი კონკრეტულ მიზეზებს არ ასახელებს, თუ რატომ არ შეხვდა ბიძინა ივანიშვილი თბილისში საგანგებო ჩამოსულ კონგრესმენებს. ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ დახურულ კარს მიიღმა ბიძინა ივანიშვილმა განუმარტა ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებს, თუ რატომ ამბობს უარს ამ შემოთავაზებაზე და რატომ არ ხვდება მათ. თუმცა ირაკლი ყობახიძე ამბობს, რომ თავად ამ თემაზე საჯარო საუბარს არაპირებს, რაც შეეხება ამერიკა-საქართველოს შორის არსებულ ურთიერთობებს. როგორც იცით, გუშინ სენატორმა ჯინ შახინმა პრაქტიკულად პირდაპირ განაცხადა, რომ ირაკლი ყობახიძე სურვილიც კი არ აქვს და არც კი აინტერესებს, რომ გაგრძელდეს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს ურთიერთობები და გაღრმავდეს თანამშრომლობა. თუმცა დღეს ირაკლი ყობახიძე აქეთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს, შეერთებულ შტატებს ადანაშაულებდა იმაში, რომ თანამშრომლობა ვერ ვითარდება და ურთიერთობა ვერ ღრმავდება ორ სახელმწიფოს შორის. ასევე იერიში მიიტანა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილ ელჩზე კელი დეგნანზე და პირდაპირ განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა, რომ ხელოვნური დაბრკოლებები შექმნა კელი დეგნანმა და ეს პროცესი მისი მხრიდან თითქოს 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა, რის შედეგადაც დაზიანდა ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის. მოკლედ, ქართული ოცნება პასუხისმგებლობას ამ ყველაფერზე ამერიკის შეერთებულ შტატებს აკისრებს, ნაცვლად იმისა, რომ თავად აიღოს ეს პასუხისმგებლობა. ხშირად იმართება შეხვედრები, მე მქონდა პირადად შეხვედრა რამდენიმე დღის წინ ამ ადამიანებთან, სენატორთან, კონგრესმენთან. თუმცა საუბრები რჩება ხოლმე, საუბრება. ჩვენ ძალიან მკაფიოდ ვუთხარით ჩვენს კოლეგებს, თუ როგორ ხედავთ ქართულ-ამერიკული ურთიერთობების გადატვირთვას. ამისათვის პირველ რიგში არის მთავარი და აუცილებელი ის, რომ მომავალი წლის განმავლობაში არ ვიხილოთ ისეთი პროცესები, როგორებიც ვიხილეთ ჩვენ გასული 4 წლის მანძილზე. ბიძინა ივანიშვილმა განუმარტა არაერთის ამერიკელ კოლეგებს, თუ რატომ არ ხდებოდა მათ. მან განმარტა მიზეზები, ეს მიზეზები ძალიან კარგად იციან ამერიკელმა კოლეგებმა, თუ სურთ თავად შეუძლიათ გამოიტანონ ეს მიზეზი. მიზეზი არის ძალიან მკაფიო, მიზეზი არის ძალიან კონკრეტული. ოპოზიციას არ უკვირს, რომ ასეთი მკაფიო ხისტი პოზიციები დააფიქსირეს გუშინ კონგრესმენებმა და ასეთი მწვავე გზავნილები გააჟღერეს ქართული ოცნების მისამართით, და ოპონენტები ამბობენ, რომ ჩვენი პარტნიორები, ჩვენი მოკავშირეები კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ, რომ ქართული ოცნება არ აპირებს საგარეო ვექტორის შეცვლას, ანუ რუსეთიდან დასავლეთის მიმართულებით. ისინი ამბობენ, რომ დღეს მთელ ცივილიზებული სამყარო ხედავს, რომ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი არის პრორუსული ხელისუფლება, რომელიც პირდაპირ დაკვეთებს ასრულებს კრემლისგან, და ამიტომ მათი თქმით ერთადერთი გამოსავალი არის ქართული ოცნების წასვლა ამ ხელისუფლებიდან. რაც ჩვენ მოვისმინეთ, იყო ის, რომ ვერანაირი გადატვირთვა ვერ მოხდება, მანამ სანამ რუსულ კანონს არ წაიღებენ უკან ერთი, და მანამ სანამ არ შეწყდება ანტიდასავლური პროპაგანდა. ისო თვითონ ივანიშვილი არ შეხვდა, ეგეც ნიშანდობლივია, თუმცა თვითონ სენატორებმა რომ ამას ხაზი გაუსვეს, ეგ აჩვენებს, რომ ყველაფერს ფარდა აქვს ახთახტილი. ზუსტად ციან ამ ქვეყანაში ვინ მართავს პროცესებს, ვინ არის ამ ყველაფრის სამ პრობლემების წყარო. მან კარგად დაინახა კიდევ ერთხელ, რომ ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი არ აპირებენ შეცვალონ საკუთარ
მთავარი პრო-რუსული პოლიტიკა მათ ვერ მოისმინეს ვერც ერთი სიცხადე ან არგუმენტირებული პასუხი წარსულ შეცდომებზე და რუსულ ქმედებებზე და მეორე მხრივ მომავალში ცვლილებების შესახებ ვერც დაპირებები ვერ მოისმინეს. შესაბამისად, იმედი ქართულ ოცნებასთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს გადაწურული. ამერიკის დელეგაციის ვიზიტმა შაჰინისა და ტერნერის კიდევ ერთხელ დაგვანახა რამ როგორი მხარდაჭერა აქვს საქართველოს იმ ბრძოლაში თავისუფლებისთვის, დემოკრატიისთვის და იმისთვის, რომ იყოს სწორედ ცივილიზებული სამყაროს პარტნიორი და არა რუსეთის ვასალი. მაგრამ ამავე დროს დავინახეთ ხელისუფლების დამოკიდებულება იქ შეხვედრებზეც და რაც ყველაზე მთავარია, როდესაც ბიძინა ივანიშვილი ვანე განაცხადა მათთან შეხვედრაზე, ეს არის სწორედ ტესტი, რაც გვაჩვენებს, რომ მათი მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატები და დასავლეთი კვლავ არის კონფრონტაციის ობიექტი და ასე ბუნებრივია ეს ვერ გაგრძელდება და ეს არის სწორედ ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების საზიანი. კონგრესმენი მაიკ ტერნერი და სენატორი ჯინ შაჰინი თბილისში 3 დღის განმავლობაში იმყოფებოდნენ, მათ შეხვედრები გამართეს მესამე სექტორთან, ოპოზიციასთან, ასევე დახურულ შეხვედრაზე იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრთანაც. სურვილი ჰქონდათ, რომ შეხვედროდნენ ბიძინა ივანიშვილს, თუმცა ოლიგარქმა გაურკვეველი მიზეზების და გამო ამ შეხვედრაზე განაცხადა უარი. ამ შეხვედრების დასრულების შემდეგ კი ჩვენმა მოკავშირეებმა, ჩვენმა დასავლელმა მეგობრებმა პირდაპირ განაცხადეს, რომ ეს ქართული ოცნება არ მიდის ევროინტეგრაციის მიმართულებით და ისიც კი პირდაპირ თქვეს, რომ საქართველოს მოქმედ პრემიერ-მინისტრს ირაკლი ყობახიძეს იმის სურვილიც კი არ აქვს, რომ გაგრძელდეს ურთიერთობები საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. მადლობა ნატალი ჯახუტაშვილმა, გაგვაცნო თუ რას ფიქრობენ ოპოზიციაში ამერიკელი კონგრესმენების გზავნილებზე და რა უპასუხეს მათ უმრავლესობაში. კოალიცია ცვლილებისთვის გვარამიამელია გირჩი დროა რეგიონებში აგრძელებს ოფისების გახსნას. ოპოზიციონერი ლიდერები ამჟამად ლეჩხუმში არიან ჩასული და ოფის ცაგერში გახსნიან. გუშინ იმერეთში იმყოფებოდნენ და სამი ოფისი გაიხსნა ვანში, ხონსა და სამტრედიაში. კოალიციის წევრები მოსახლეობასაც ხვდებიან და მათ პრობლემებს ეცნობიან, ასევე საკუთარ ხედვებს და გეგმებსაც. ნობენ აიგო ვიდრე ქართული ოცნება შეუძლებელი გასაგებია რუსეთისგან იყურებიან გასაგებია საჭმელი მათ გა ნინო კეკელია იმყოფება ცაგერში და გვეტყვის როგორ მიმდინარეობს მოსახლეობასთან შეხვედრა. ნინო, რა მოლოდინი და რა პრობლემები აქვთ ადგილობრივებს? თქვენ გახსოვთ, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება წლებია გვეუბნება, რომ მათთვის წარმოადგენს პრიორიტეტს აყალფთიანი რეგიონი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ლეჩხუმში, სადაც ვესაუბრეთ ადგილობრივ მოსახლეობას. ყველა ამბობს, რომ ამ წლების მანძილზე აქ არაფერი გაკეთებულა. გაუმართავია ინფრასტრუქტურა და ჩარჩება სოფლებს, უმძიმესი მდგომარეობაა სოფლებში, სადაც არ არის ამბულატორია და საავადმყოფო და კილომეტრების გავლა უწევთ იმისათვის, რომ სამედიცინო დახმარება მიიღონ. გარდა ამისა, არ ექცევა ყურადღება სოფლის მეურნეობას, იმის მიუხედავად, რომ აქ არის სოფელი ოყურეში, სადაც უნიკალური ჯიშის უსახელოური მოდის, ცნობილია სოფლიოში ვაზის ეს ჯიში, თუმცა მოქალაქე მცხოვრებლები ამბობენ ამ სოფლის, რომ ვერ ახერხებენ ვერც მოუყვას, ვერც დაცვათ. რაგანაც ამაზე არ ზრუნავ ხელისუფლება და შემდეგ უკვე ვეღარც რეალიზაციას. ხოროფდა ცაგერში თვითონ. ეხლა მთავარი პრობლემები აქ მაინც არის უმუშევრობა და ხალხი არ არის დასაქმებული, არ არის სამუშაო ადგილები. რა თქმა უნდა, პენსიონრების პენსია არ არის იმისათვის საკმარისი, რომ აქ იცხოვრო და თავი შეინახო. დაცლილია სოფლები. აი მე თვითონ ვარ ეხლა სოფლის მასწავლებელი, წამყვანი მასწავლებელი ვარ და სოფელ დეხვირში მუშაობ და სკოლაში თითო კლასში ზის ერთი ბავშვი. თუ ჩვენ ეხლა ცვლილებები არ მოხდა და ოქტომბერში არ შეიცვალა, ის ერთი ბავშვიც აღარ გვეყოლება სოფელში. ოყურეშიდან ვართ და რა ვიცი, ყველანაირად რომ თქვა, შეზღუდული გვაქვს საარსებო პირობები და გვინდა გამჯობესდეს პირველ რიგში შეიქმნას სამუშაო ადგილები, რომ ვინც საჯარო მოხელი არ არის, დასაქმდეს რაღაცით, რომ ვირჩინოთ თავი, ხო? ემიგრაცია გართულებული ის არის საკითხი, რა თქმა უნდა, და
Բևրի արիս ալիանց ասուլ միտոյելուլի արիս սախլեպի, այդ հունդա ծոպլիս մեր որնովաս արեկցևա ուրադղեպա, սոլիկա ուրիս վենախի գվակուստա, իսիս դաբալի պասի արի, դա ծլիզան ծլամդես ուխուրև դամոստավարստա, բոլոս մոդիս ճաբարեպիս պրոցեսի դա, դաբալի է պասի դա, առազգա ուրեպ առարիս դա, բրավիցի, խոյլանա իրատուվարդ շեվի ծրոյելուլի։ Մե վար սոպերի ուխուրեշի դան, պրոբլեմա չէ սոպեր սաղ սերթիրո առագուակ ստամեդիցինով պունկտի, դայնեց գրա, դա վեր գամոզի են ադգիլի, ու դավդգատ, ադգիլիս մետիր արի, ուղուրեշ վարա, մունդում է բարձտավարի, առարի ստադիոնի բավշերիսիս, բավշերիս ադգեսի արի, առապերի արգակեց, դա արենքցև ուրադգեվա առամիտարեշ Հոմզ է իտիտր ամնիշորովիս կսագարգետ է դա սոպերզեր ու ամովի դա եկսը կանաթեպա արգագույգ է թե։ Սեմի կացգտա է ուղետ ուրադգիս է դա ուրադգեմա սարակցև սարավեն։ Սոպել դեղեր ուգզովա, ուծխլովա, ումուշավրովա, Հա ավիցի, ավա պրոբլեմերի հեվրի ալ, հեվրի ակ տասուլի եմիգրացիաշի ումուշովրովիս գամբորը, ավիցի ծերցի հետիկո խիղո, սետղա հիղո, մոսպա ուելավերի անատգորը, մեն ունիակ ասախիտելի առավերիքն է։ Ես Կոալիցիած սկրիլապիստվիս լիտերեպի շեղթնեն ացագերշկի ադգիլովրում մոսախլեոված պատի այսա ուբրեսմատ իմպրոպլմ էպ զերոմելից արիս։ Հեջ խումշի կանսակութրապիտ ինպրաստրուկտորուլ պրոբլմ էպ զայդ այմա զերոմ ակ էկոնոմիկ Սարչենո շետեգեպի գանսազուղավուս կեղնիս մոմդենով մինում ատիցրիս բեծ, դա Սարչենո շետեգեպի ունդա իխոս սրլոբեպիս մոմտանի, կատորի խաղգիս է նեպա ունդա այսախոս Սարչենոպիս շետեգեպիտ, դա լեջխումշից բունեբրիվի Արունդա իխոս, գաչերով անդա իխոս դիդարի, ունիկալուրի գվինովա ամխարիշի, ռոմելիս թավի սուպած չէ իզտեպը գայիկիտոս ամերիկի շերթե ուշկատևշի դա, Եվրոկավշիշի դա ամդենի մե աթեոլի դոլարի գիրդես, ամաշտիրդ Համորչը ուլի իկնեպա առամբ խոլոտ ադգիլովույի կուլտուրիտ, առամբ էտ սիմ դիդրիտ, ավ խարեշի դաբադեպուլի ադամիանի իկնեպա ասուցիրեպուլի սիդիտ էստարա։ Դա ես խալովեր շեսազրբելիա սուրեպեպի շեմդեք։ Ագի շեխոտրա արի ձան դեղրի խաղսիա ծագերիս պիրովրուզ է, բերսային տեսով պիտխովսավ են, ձինթայդ պրոբլեմ բրոմ ուզեց հավորում են ծխադի արիս եկոնոմիկ ուտա սոցիալի խասիատիս պրոբլեմ էբի, պրոբլեմ Հոմնիս ծավրի սակատոլով շեղուլ է գաղթես, ամչունտ խոշերով աշեց գուլիցով սուրաղաց խուտեք ծեղի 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 ծեղ Սագերի շեմ տեք չվենուկ է գադավինաց ուլեպ տրաջ աշկի, սատեց ռամդենի մեր հեգիոնում օվիս գախսնիս կոալիցիած սուրը բիստույս, թելի թվիս ման ձիլզ է ասամդե օվիսի ունդը գայիղսնաս ամբոբ են կոալիցիիս լիդերը Հոբայսի ոնինուցակ էկելի էր, ոմերից իմգոպ հեպա ծագերշի, սատաց կոալիցի է ծլույլ է բիստույս օվիս գաղսնիս, ծագերի դանքի էր, ոգործ գայրկվա ու գադայինացրով են ռաճաշի դա ասև է տղիբուլշի, սատաց ասև է գայիղսնեպա պերխեպս ոտխկացի անիչ գուպի օրի դղիստ ինգավիդամ ծորվոլզի ամիդիս գահուարս էպիս գամումատ մալև է շեքնատ պրոբլեմը ռիշեմ դեգած դայիկ արգա արջիլ բադրիաշույլիս գալի։ Սականգեպո սիտուածի է �
ნაპოლი კი არის, მაგრამ ვერ მოუსწრებთ ნაპოლიას. თვითონი მადგევას ვერ მიდიან როგორც ჩანს, ხო? ივალია ხო? ამინდია არ მიშებს. მსასაზღვრო ვერტფრენი ჩართულია სამძებრო ოპერაციაში, ხო? რა თქმა უნდა, რიცხვანაირად როგორიც კი, რიცხვანაირად ვერც ვერ